Globaltivis regionebši plavutmnian problemeps imereči sopeljane či adrilobrovi tweet martvalo bis erobma Globaltivis adamec hrearchi žurnalist abis mimart ghi adresi agamu xates. Kompanija Globaltivis tanam šonlop sopelši še sasluelir zagada ugetes. Soplist xutmet amde matzhoro belidea gamreo bis erobi Globaltivis tanam šonlop sat elit uri antene bis damontaže bis sašuale basarac levdnen. სოფელი იანეთის შემოსასვლელთან დაყვდა მოსახლეობის ძალიან მცირე ნაწილი დაახლოებით 10 კაციანი ჯგუფი რომელიც ჩემი აზრით შეკრიბა საკრებულოს ერთ-ერთმა წარმომადგენელმა და მან მოაწყვეს პიკეტი გზა გადაკეტეს და არ გუშვებდნენ სოფელში მიზეზი ამის იყო ის როგორც ისინი ამბობდნენ რომ მოსახლეობას არ სურდა ამ სატელიტური ანტენების დაყენება მაგრამ შემდეგ სოფლიდან ჩამოვიდა რამდენიმე წარმომადგენელი ამ სოფლის და ამ ხალხმა მოითხოვა ამ ანტენების მონტაჟი რის შემდეგაც ჩვენ ამ სოფელში შემოვედით და მოთხოვნილება არის ძალიან დიდი მოსახლეობის დაახლოებით 80% მაინც უნდა ამ ანტენების დაყენება მეც მინდა ანტენის დაყენება ამ სოფლის ცხოვრებს ელგუჯა დარსოველიძეს მაგრამ პრობლემას მიქნიან არ დააყენოთ ანტენა ნაციონალური მოძრაობის თანაგუნდელები